დააკავეს თუ არა კასპის საავადმყოფოს მთავარი ექიმი პოლიტიკური ნიშნით გედი თათრიშვილს რამდენიმე წლის წინანდელი საქმე გაუხსენეს. საუბარია საავადმყოფოს გენერატორის მოპარვის ფაქტზე, თუმცა ადგილობრივები დაკავებას პოლიტიკური მოტივით ხსნიან. ქართული ოცნების კასპის რაიონული შტაბის წევრი ამბობს, რომ ორი დღის წინ თათრიშვილი კოალიციის მაჟორიტარობის კანდიდატის შეხვედრაზე მივიდა და ქართული ოცნების რამდენიმე წარმომადგენელს გაესაუბრა კიდეც. ამ დროისთვის თათრიშვილი უკვე გადაყვანილია წინასწარი დაკავების იზოლატორში. ამჟამად სადიყოფება მამა ჩემი არ ვიცით, ვერ დავადგინეთ. გვიმალავენ როგორც კასპის პოლიციაში, ასევე გორის გორში. მოტივი მე როგორც ამახსნეს, ეს არის კურდობაში ვდებენ ბრალს, ეგრეთ წოდებულ ტრანსფორმატორის მოპარვაში, რაც აბსოლუტურად სასაცილო და აბსურდული არის და რა თქმა უნდა ეს არის პოლიტიკური მოტივი, უკავშირებ ამას, იმიტომ რომ მე თვითონ ვარ ახალგაზრდული ორგანიზაციის ერთ-ერთი წევრი ახალგაზრდულის ქართულ ოცნებაში. ბატონი ბეგი თათრიშვილი ამ ეტაპზე დაკავებულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 177 მუხლის მესამე ნაწილით გათვალისწინებული კვედების ჩადენისათვის. აღნიშნული მუხლი თვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 7 წლამდე. ამ ეტაპზე იგი შესაძლებელია გორის წინასწარი მოთავსების იზოლატორში. მასთან ერთად კიდე არის ორი ადამიანი დაკავებული, მაგრამ დაკავების პროცესი არის ძალიან საინტერესო, როცა პოლიციელი ურეკავს ერთ-ერთ ექიმს, ვინმე კორინთელს და ეუბნება, რომ ჩვენ ბეგი უნდა გამოიყვანო, დაოპატიმრო და შენ უნდა შეცვალო მორიგეთ.